დაღლილობა, უძილობა, კუნთების სპაზმი. გეცნობათ? ეს შეიძლება მაგნიუმის ნეკლეობის ბრალი იყოს. თუმცა აფთიაქში შესულს ათობით სხვადასხვა ფორმის მაგნიუმი გვხვდებათ და სწორი არჩევანის გაკეთება ხშირად დამაბნეველია. ორგანიზმისთვის ყველა მაგნიუმი ერთნაირად არ მოქმედებს. მოდით გავარკვიოთ რა განსხვავებაა ორ ყველაზე პოპულარულ ფორმას მაგნიუმ გლიცინატსა და მაგნიუმ ციტრატს შორის და რომელი მათგანია თქვენთვის იდეალური. დავიწყოთ მაგნიუმის გლიცინატით. გლიცინატი მაგნიუმისა და ამინომჟავა გლიცინის კომბინაციაა. ის იდეალურია მათთვის, ვინც ეძებს მაქსიმალურ რელაქსაციას კუჭნაწლავის გაღიზიანების გარეშე. ვისთვის არის იდეალური, ვისაც სურს ძილის ხარისხის გაუმჯობესება და ჩაძინების პრობლემის გამარტივება, ვისაც აწუხებს სტრესი, შფოთვა და დაძაბულობა. აქტიური ადამიანებისთვის, ვისაც ესაჭიროება კუნთების სპაზმების მოხსნა და ვარჯიშის შემდგომი ეფექტური აღდგენა. მთავარი უპირატესობა მაგნიუმ გლიცინატს აქვს ის, რომ მოქმედებს ძალიან რბილად და არ ახასიათებს საფაღარათო, ანუ კუჭის ამშრელი ეფექტი. მოდი ეხლა გადავიდეთ მაგნიუმის ციტრატზე. სწრაფი და მარტივი ათვისებით. ვისთვის არის ეს იდეალური, ვისაც მაგნიუმის დეფიციტის სწრაფად შევსება სურს, ვისაც აწუხებს ყაზბობა და სურს კუჭნაწლავის ტრაქტის მუშაობის ბუნებრივი გზით დარეგულირება. მთავარი უპირატესობა ამას აქვს ის, რომ ნაწლავებში იზიდავს წყალს, რაც ეხმარება საჭმლის მომნელებელ სისტემას გამართულ მუშაობაში. მოკლედ, ღრმაძილი სტრესის შემცირება, კუნთების მოდუნება, მაგნიუმ გლიცინატი, გრძნობიარე კუჭი გაქვთ და გინდათ დისკომფორტის არიდება მაგნიუმ გლიცინატი, მონელების გაუმჯობესება და ყაზბობის მოგვარება მაგნიუმ ციტრატი, მაგნიუმის დეფიციტის სწრაფი შევსება თუ კუჭის პრობლემა არ გაქვთ, მაგნიუმის ციტრატი, მოკლედ ორივე პროდუქტი ხელმისაწვდომია დღეიდან. შეაფასეთ თქვენი სიმპტომები, შეარჩიეთ თქვენ მიზნებზე მორგებული ფორმა და დაგვიკავშირდით შესაკვეთად.